Kuyharia aradaki şamara konserde gelmiş. Talian irbliyaniya. Talian drouli iqo rogorc chans da shinaganat momtsipta chvenshi ragats isetis gaketebis survili romelits tavs mouqribta zalyan bevr adamians da am tsiv garesamqaroshi zalyan bevr sitbos gavatandit shin. Რამდენი წელი არ ყოფილ ხარ ასეთ კონცერტებზე? რამდენი წელია? Რამდენი წელია და ერთი? ძალიან ბევრი, 10 წელი იქნება. იდეა ჩამოყალიბდა ჩემს ძალიან მნიშვნელოვან სამზარეულოში, სადაც ბევრი იდეა გაჩენილა. ჩვენ პირდაპირ ვიგრძენით, რომ ეს უნდა იყოს ჩვენი მეხსიერების ბარათი, ესეც უწოდა თეონამ თავად ამ პროექტს. აღმოჩნდა, რომ ეს არ იყო მხოლოდ ჩვენი მეხსიერება და ჩვენი თაობა, ჩვენი უფროსი თაობა. მათაც, აი ყველას რაღაც ემოციური კავშირი ჰქონდა და ყველამ რაღაც თავისი პირადი იპოვნა. მე მგონია, რომ აი ამ პროექტის წარმატება და ის, რომ ადამიანები, მე ვიცნობ, ვინც დაუშვა, მეათე ჯერაც რომ დასწრებიან, ესეთებსაც ვიცნობ. ალბათ ეს არის, რომ თავის პირადს პოულობენ. მე ვფიქრობ, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. Ara marto ჩვენ ქვეყანაში, სადაც სიმფონიურ მუსიკას და სიმფონიურ ორკესტრს დაუახლოვდა ურიცხვი მსმენელი და აუდიტორია, რომლებიც მანამდე არასდროს ან ძალიან იშვიათად დასწრებიან საორკესტრო მუსიკის კონცერტებს. ჟარგონით რო ვთქვათ, რომ შეკითხვა ხო არ დავიგროზები ორკესტრის კონცერტზე და აი ეს სიმფონიურ ორკესტრის მიმართ ეს დამოკიდებულება ნამდვილად არსებობდა, ეს დაინგრა აბსოლუტურად ეს კლიშე და ეროვნული სიმფონიური ორკესტრის ორკესტრი, რაც დაუმეგობრდა და უფრო ახლობელი გახდა ადამიანებისთვის. ამ მუსიკალურ კინო კონტექსტში ჩვენი სტუმარი იყო უდიდესი ქართველი მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი და ძალიან შთამბეჭდავი იყო, როდესაც მასთან ერთად თეატრშია და მისი დასი განასახიერებდა ციტატას ალმოდოვარის ფილმიდან „ესაუბრე მას“. საოცრებებს ახდენს ეს გოგო და დღეს განსაკუთრებით. ყველა საოცრებს ვაკეთებ, შენ არანაკლებ საოცრებს აკეთებ. ნატალიკო დღეს ინსტრუმენტი იყო ორკესტრის ჩვეულებრივი, რაც აბსოლუტურად საოცარი მოვლენაა. ერთმანეთს ქებაში ვატარებთ დროს პრინციპში. გაჩვენდი. რაც ყველაზე ძალიან მიყვარს, ეს არის ეს ნაწილი ამ კონცერტის. ილუზიონის მუსიკა, ჩემი ბავშვობა, ჩვენი ყველას ბავშვობა, ყველაზე საოცარი კადრები ამ გადაცემის და ძალიან დიდი მადლობა ნიკას და სიმფონიურ ორკესტრს ამ ყველაფრის ხელახლა სცენაზე მოტანისთვის და იმ ემოციებისთვის, რასაც ვჩუქნიან. მთელი ცხოვრება გიტრიალებს თვალწინ და არაჩვეულებრივი სიყვარული მოდის თითოეული ბგერიდან, თითოეული კადრიდან და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ქართველი ნახავს ამ კონცერტს, ყველა ქართველი მოისმენს და ყველა ადამიანი მსოფლიო მასშტაბით და ბავშვებიც აუცილებლად უნდა მოვიყვანოთ, იმიტომ რომ ეს არის ისტორია, რომელიც აუცილებლად ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს. ეს არის ჩვენი ისტორია. ასევე ყავდა მარიო სტეფანო პიეტრო დარკი. ასევე იყო ჩვენი უზურფასესი დიდი მომღერალი ნინო ქათამაძე. მე სულ მაქვს ხოლმე სურვილი, რომ ეს დარბაზში ვიჯდე და უბრალოდ ვერაფრით ვერ ვახერხებდი, რომ სხვათაში ბათუმში გამომივიდა. ექსპანარი დარბაზია, სადაც პარტიაში ვიჯექი უსმენდი, მე ჩამოვდიოდი, უკვე მე ისე ვავდიოდი და აქ ამ დარბაზში ვერ ვახერხებდი. სულ მინდა ხოლმე, რომ მე ვიყო ხოლმე მსმენელის და მაყურებლის როლში და ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი, რომ კიდე არსებობდა საქართველოში მსმენელი, რომელიც ამ პროექტზე ნამყოფი არაა. ისეთი რეაქციები იყო, რომ ნამდვილად ალბათ დარბაზის უმეტესობა ან პირველად იყო, ან მართლა ისე მოწონს, რომ მე პირადად ვიყავი მეორე და გადავხედე და ვნახე ესეთი ხალხი, რომელიც არა მეორე და არამედ მერამდენე ჯერმე გვარსებობს ეს სიტყვა, არც იყო და არ ვერ მალავ და ახტაცებას. ყველას ალბათ პირველ რიგში გვახსენდება
ხელოვანი, რომელიც ყველაზე სწორად ერთი სიტყვით გამოისახება. რა თქმა უნდა, პირველად, როდესაც ეს ამოცანა მომცა თეონამ, რომ ეს ყოფილიყო one man show, სადაც მე უნდა გარდა იმისა, რომ დამეკრა, მე დირიჟორა, ამის გარდა უნდა მესაუბრა თითქმის ყველა ეპიზოდის წინ. ეს საუბარი თითოეულ ჯერზე უნდა ყოფილიყო განსხვავებული ხასიათის მატარებელი. შემოიტანა ეპიზოდი, სადაც მე უნდა აგრეთვე განმესახიერებინა დიქტატორი დირიჟორის როლი, რომელსაც ორკესტრი აუბუნტდება. Ნიკა გაემგზავრა გასტროლზე და ამასობაში მე ვანო ჭელიძემ და ლევან კუხაშვილმა, ჩვენმა მხატვარმა და ვიდეო ინსტალაციების ავტორმა უკვე დავგეგმეთ თავიდან ბოლომდე, ანუ სახე მივეცით, სცენოგრაფია და ისე მომწონდა ეს ყველაფერი, რომ ჩამოვიდა ნიკა და რომ ვუთხარი, რომ უკეთა ეს ტექსტები გამზადებული დავახვედრეთ, სცენოგრაფია. ხო და ცოტა მეჩხუბა, იმიტომ რომ ეს შენ მეორე მსახიობი ხარ, გონი ვარო, რომ ეს ტექსტიო გამორიცხულიაო, რომ ვისწავლაო და ვერც ცენტრში ვერ დავჯდებია. ვერ შევძელი ტექსტების დამახსოვრება, ამიტომ მოვიტანე დილა სკოჩი. ყველგან დავაკარი ეს ტექსტები, ამიტომ როდესაც ახლა პირველ წარმოდგენას ვიხსენებ, მეღიმება, იმიტომ რომ ყველაფერს, რასაც საუბრობდი, თვალები მქონდა იატაკის მიმართულებით. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ჩემთვის ძვირფასი მსმენელი ყავდა აუდიტორიაში ჩვენ ამ სანახაობას. მე მგონი უკანასკნელი იყო კონცერტზე დასწრება რეზო ჩხეიძისთვის. ერთად იყვნენ დიაყანჩელი და ელდარ შენგელაია, რომ როდესაც უკვე საკონცერტო ტანსაცმელი ჩაცმული მაქვს, და ჩვენი ორკესტრის მენეჯერი საგრიმიოროსთან მანიშნებს, რომ აუდიტორიაც მზად არის, ორკესტრიც უკვე აწყობილია სცენაზე და პრაქტიკულად დაწყებისთვის მხოლოდ ის არის დარჩენილი, რომ მე შევაბიჯო სცენაზე, ამ დროს ვიწყებ ძალიან სწრაფ ტემპში სცენარის გადამეორებას. ამიტომ როდესაც მოვდივარ იმ გზაზე, გონებაში ვიმეორებ.